არეზი ქათამაძე, 7 წლის. ვსწავლობ მეათე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი, ხვატვა და ცეკვა. ყველაზე მეტად მიყვარს ფეხბურთი. ფეხბურთზე არ დავდივარ და მინდა შევიდე. ახლა სულ ვეთამაშები მეგობრებს. მე ვთამაშობ ცენტრში და დაცვაში. მე ყველაზე კარგად გამომდის მატაობა. ძრელი დარტყმა მაქვს და გამაქვს გოლები. სულ გატანილი მაქვს 20 კარგი გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. მე კარემ იქეთ გადახდა, მე აქეთ დავარტყე. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია მესი. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. მე მინდა ნაკრებში ვითამაშო 7 ნომრით. სახლში მაქვს სამი ფორმა. კვარაცხელია რონალდოს და მესის. მე მინდა მქონდეს ლურჯი ფორმა. უკან უნდა ეწეროს შვიდიანი და ქათამაძე. მე ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ მყავს კარგი კლასელები, კარგი მასწავლებელი. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია იოანე ბოლქვაძე, ყველაზე ჭკვიანი ალექსანდრე, ყველაზე მშვიდია ნია. მე ვარ ყველაზე სიმპათიური და მეგობრული. მეგობრება არის, რომ მეგობარი იყო. მე ახლა მყავს სამი მეგობარი და მინდა მყავდეს ოთხი. კი ვარ სიმპათიური, მაგრამ ახლა შეყვარებული არ მყავს. ბაღში მყავდა და იმ გოგოს დავშორდი. მე სხვა სკოლაში წავედი და ის სხვა სკოლაში. მთელი წლის რომ გავხდები ახალი შეყვარებული მეყოლება. ცოლს რომ მოვიყვან ვიქნები 20 წლის. შვილებს დავარქვემ დანიელს, გაბრიელს და დავარქმევ ნიტას. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია ირმა თოხაძე. იმიტომ რომ არ ღვირის და ლამაზია. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი მეხანძრე. ახლა მინდა გამოვიდე მხატვარი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ხატვა. მე ვიცი მანქანის დახატვა, ბუნების დახატვა და ყვავილის. ჩემი საყვარელი ფერი არის ლურჯი. არ მიყვარს მუქი მწვანე, იმიტომ რომ მწვანე ფერს ვერ ვიყენებთ ვერაფერში. მე მინდა გავყიდო ჩემი ნახატები. თითო ნახატი ეღირება 20 ლარი. ბევრი ფული რომ მქონდეს მანქანას ვიყიდი. 30 რომ გავხდები ვიყიდი ლურჯ ბევნეს. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა და ბებო. მინდა მყავდეს ორი ძმა და ერთი და. მამიკო არის ჩემსავით სიმპათიური, მხიარული და გახარებული. დედიკო არის ლამაზი, თბილი და საყვარელი. ბებია არის მხიარული და ახალგაზრდა. ძალიან მიყვარს ბებიას გაკეთებული ტოლვა და დედიკოს შემჭვარი კარტოფილი. ჩემი ცოლი ყველაზე კარგად გააკეთებს ზოვს. მე მიყვარს ფილმების ყურება. ჩემი საყვარელი ფილმია ჰარი პოტერი. ჯადოსნური ჯოხი მქონდეს, გავხდებოდი მილიონერი. მექნებოდა კარგი სახლი და მოვიყვანდი ცოლს. სამოგზაუროდ მინდა წავიდე რუსეთში. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა, ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე გავფრინდებოდი იოანე ბოლქვაძესთან ერთად. ისაა ჩემი საუკეთესო მეგობარი. შემდეგ ბავშვს ვუტოვებ შეკითხვას, რომელია მისი საყვარელი თამაში? მაგალითად, ჩემი საყვარელი თამაშია დამალობანა. ჩემი ოცნების საჩუქარია PlayStation 5. ბედნიერება არის გოლის გატანა და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..